მაგებ წამოვიღე აქ დოკუმენტები და თავი თვითონ დოკუმენტები მეტყველებს აი იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც ახლა საუბრობთ. რამდენად დაინტერესებულია პროკურატურა, რომ რეალურად დაადგინოს სიმართლე ამ საქმეზე. მე მინდა გითხრათ, რომ მე ამ საქმეში, როგორც ადვოკატი, ბატონი ცოტნეს და ბატონი კონსტანტინეს თანხმობით ჩავერთე ამ წლის დაახლოებით ივნისის თვეში და დავიწყეთ ჩვენ ამ საქმესთან დაკავშირებით მიმართვები პროკურატურაში. მანამდე მინდა აღვნიშნოთ, რომ 2015 წლის მარტიდან არაერთი განცხადება გარდაცვლილის უფლება მონაცვლეობასთან დაკავშირებით გაკეთებული, როგორც თავად ცოტნე და კონსტანტინე გამსახურდიების, ისე მათი იმჟამინდელი ადვოკატის მეშვეობით, თუმცა ყველა ამ განცხადებაზე იყო უარი. მათ შორის ჩემს მიერ შეტანილი განცხადებაზეც რა თქმა უნდა იყო უარი და აი ესეთი დოკუმენტები, რომელიც ახლა მე მაქვს ხელ წამოღებული, მაგალითად 2017 წლის 14 სექტემბერს პროკურატურიდან მომივიდა პასუხი, რომ არაერთხელ იქნა მსგავსი ტიპის განცხადებებით მიმართვა წარდგენილი პროკურატურაში, რაზეც გაგეცათ პასუხი. ამდენად თქვენ განცხადებაში აღნიშნული მოთხოვნა განხილული იქნა არაერთხელ ზედამხედველი პროკურორის მიერ და შესაბამისად უარი გეთქვათ გარდაცვლილის უფლება მონაცვლე ცნობასთან დაკავშირებით. Ну ამის შემდგომ ჩვენ პროცედურულად ვადების დაცვით მივმართეთ თბილისის საქალაქო სასამართლოს და მოვითხოვეთ, რომ უკვე სასამართლოს მიიღო გადაწყვეტილება გარდაცვლილის უფლება მონაცვლეობასთან დაკავშირებით. და ამის შემდგომ, ესე იგი, მე განცხადება სასამართლოს შევიტანე 25 სექტემბერს 2017 წლის და 4 ოქტომბერს პროკურატურა მიიღო გადაწყვეტილება და თვითონ ნებაყოფლობით, ანუ მანამდე რაზე წლების განმავლობაში უარს ამბობდა, განაცხადა, რომ შეისწავლეს ხელახლა ჩვენი განცხადება, საქმის მასალები და ცნეს გარდაცვლილის უფლება მონაცვლეთ, ნუ პროცესულად დაზარალებულის უფლება მონაცვლეთ, ამ შემთხვევაში წილისყრის შედეგად განისაზღვრა კონსტანტინე გამსახურდი. ანუ თავისთავად თქვენ როგორც ადვოკატის თავისთავად საქმე ახლა მიმდინარეობს თუ არა განზრახ მკვლელობის? რა თქმა უნდა, საქმე ამჟამად უკვე მიმდინარეობს განზრახ მკვლელობის მუხლით, რაც დაკავშირებულია გარდაცვლილის სამსახურეობრივ საქმიანობასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში პრეზიდენტის უფლება მოვალეობის განხორციელებასთან დაკავშირებით. თქვენ გაქვთ მაგრამ ინფორმაცია რა ხდება, იმიტომ რომ მაშინ როცა კვალიფიცირებაზე იყო საუბარი, მაშინვე ითქვა, რომ თითქოს